არსებული სწავლება იმსახურება უწყებათშორის კოორდინირებულ და შეთანხმებულ მოქმედებებს. ესეთი სწავლებები მომავალში დაეხმარება ქვედანაყოფებს სხვადასხვა უწყებებს, რომ შეთანხმებულად და ორგანიზებულად მოახდინონ რეაგირება სხვადასხვა წარმოჭრილ პრობლემებზე. საველე კომპონენტში შინაგასაქმეთა სამინისტროს სტრატეგიული მილსადენების, სწრაფი რეაგირების სამმართველოს, თავდაცვის ძალების, სპეციალური ძალების ქვედანაყოფებთან ერთად ღებულობენ მონაწილეობას დივერსიული ქვედანაყოფების განადგურების ოპერაციაში. სწავლების მიზანია უფრო ძლიერი ურთიერთკოორდინაცია სახელმწიფო სტრუქტურებს შორის კრიზისების დროს.